ფრაქავ ახლა, აგერ 2-3 მომიტანა ბოჭკა წყალი ჩემ ქმარმა იქნება და ვიყოფინო რა, ეს სამი ბოჭკა წყალი მოტანილი წყალი რა, არაფერი არა. მით უმეტეს ამ ზაფხულში. მოიყვანა ჭაბურღილი, გათხარენ რაღაცა იმ წვალენ იქნება, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა და მერე სულ უყურადღებოთვათ ამ ხრივ. ყველას აქვს ხო სოფელში ეს პრობლემა? არა, ყველას, რა თქმა უნდა, ყველას. აქ რო გადმოვხოთ ახლა, აქ წამოხვალთ, კონჭკათამდე წასო, სამისო, ან მით უმეტეს ყველას. ყველა წყალს ვათხრევ მთელი ზაფხული. წვიმა ბუნებას საქამდე დავიყო დამოკიდებული. თუ გაწვიმდება მართლა იგი რა ქვია, რომ მეტყვიან ოხოია გვაქვს. ბოჭკები დავნებართ და წვალობთ და ვერც ბოსტანი გვაქვს და ვერავ, იმიტომ ბოსტანს ვერ იზამ წყლის გარეშე. სასმელი წყალი თუ მაგის მოგვაქვს, მაგაზე ვწვალობთ. მე მაქვს, მაგრამ მაგას კი არ გააჩნია მე რომ მაქვს. მეზობლები ყველა ძიდავენ ჩემიდან და არის ისე რომ მე უწყლოდ არიან ყველა. ამ სიცხეში უწყლოდ იქნება? ჩვენი დიდი თხოვნა სოფლის, ოღონდ წყალი იქნებოდეს, არ ვიცი, ძალიან გვიჭირს უწყლობის გამო. დასალევი წყალი მოგვაქვს მერიდან, რადგან აქ არ მოიპოვება წყალი დასალევი. ნახეთ, ეგეთ ჭაში რანაირი წყალი ამოდის, ძალიან გაჭირვება. არჩევნები გვიხარია, იმიტომ რომ მაშინ ვახსენდებით. აი გლეხი ხალხი მაშინ ვახსენდები.